ქონა გორში გეტყვი ხა როგორ იყო გორში მქონა ნათამაშები და ყველაზე მაგარი კომპლიმენტი მივიღე მე მგონი რაც კი მიღია ცხოვრებაში დაუნდობელი გეტყვი როგორი კომპლიმენტი ერთი გოლი გავიტანე და ჯერ ნუ რაღაცა ნუ ხო მაგინეს და რაღაც სიგიჟები მიწა შენი დედის ლაშლი შენსაცოლებელის განსწორებელი რაღაცა და ნუ რაღაც საშნელი გინებები მითხრეს ფაეტონი ნუ რაღაცები უნდათ მახსოვს მარა ყველაზე მაგარი იყო რომ ბოლოს ესე იგი ეს მეორე გოლი ძალიან მაგარი გამოვიდა რა და უცბად მე ის იქიდან ყვირი რომ საღოლ ყლეო ეს გორელისგან შენ არის ხარ მოეწონა.